მოგესალმებით მეგობრებო, რამდენი ხანია არ ვყოფილ ლაივში, მომენატრეთ. ვიფიქრე, დღეს პამადას წავისმევდი, ცოტათი გავლამაზდებოდი, ბანწიკს დავიხატავდი და მოკლედ მართლა რო არ გეგონოთ, რომ მაკიაჟი მაქ, თუმცა თქვენ ეს არ გეგონებათ, ვიცი, მოკლედ თქვენთვის გავლამაზდი რა. ეხა დღეს რაზეც საუბრო თქ მაინტერესებს. მე კი მომენატრეთ თქვენ, მაგრამ სალაპარაკო თემის თემა არ მაქვს და იქნებ თქვენ გქონდეთ რამე სურვილი, რაზე ვისაუბროთ. მოგესალმებით, შემომიერთ და ერთი. მოკლედ მომენატრეთ მეთქი და სალაპარაკო თემა არ ვიცი, მასალა არ მაქვს რა. ბევრი მასალა მაქვს, უბრალოდ არ ვიცი აქედან რომელია ვიყვამდე თქვენ მოგენდობით და თქვენ რაზეც გინდათ იმაზე ვისაუბროთ. კი ვერ ვხედავ მე ვინ შემომიერთა და ვინ არა, აი საინტერესო იქნებოდა თქვენი სახელებიც რო ჩანდეს. დღეს რაღაზე არ ვიფიქრე, სხვათა შორის მინდა ამ დღეებში ვისაუბრო ერთ-ერთ თემაზე. ხო, იერუსალიმში დაგეგმილ ომზე. ხო, და იერუსალიმში დაგეგმილ ომზე, უფრო სწორედ ისრაელში დაგეგმილ ომზე, ზოგიერთი მღვდელი რო ამბობს, რომ ეს დაგეგმილია და ეს გეგმის ნაწილია, ეგრეც არ არის, მეგობრებო, და მოდი რაღა ომებზე ვისაუბროთ, საინტერესო თემებზე ვისაუბროთ. თქვენ რა გაინტერესებთ კონკრეტულად, რომ ვისაუბროთ იმ თემაზე, ვისაუბროთ. აი მაგალითად ვისაუბროთ აფირმაციებზე. აფირმაცია, ხო, იცით რაც არის აფირმაცია? აბა რამდენმა იცით რა არის აფირმაცია? არც ერთმა. მოდი აგიხსნით, რას ნიშნავს აფირმაცია. ესეიგი აფირმაციები არის ესეიგი მეთოდი, რომელსაც ადამიანები მიმართავენ იმისთვის, რომ აუსრულდეთ ესა თუ ის სურვილი. მაგალითად დღეში სულ ცოტა სამჯერ თუ ვიფიქრებ ერთი და იგივე თემაზე, შენ ეს სურვილი ოდესღაც აგისრულდება. მაგალითად შენ თუ დღეში რამდენიმე დღის განმავლობაში, ანუ ერთი კვირის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში, ერთი და იგივე საათზე, ერთი და იგივე სურვილს გაუგზავნი სამყაროს, ეს სურვილი აუცილებლად აგისრულდება. მე ერთხელ უკვე ნასაუბრები მქონდა ამ საკითხზე, მაგრამ კიდევ მინდა რომ გესაუბროთ აი ამ აფირმაციის ძალაზე რა. ეს აუცილებლად და უეჭველი მოხდება, მაგრამ მეგობრებო, ამას აქვს უკუ შედეგიც და მინდა ამ უკუ შედეგზე ვისაუბრო. გსურთ თუ არ გსურთ? ერთი მისმენს, ნახოთ რა ინტერესი ექნებათ უკუ ჩვენებაზე ვისაუბროთ, აფირმაციის უკუ ჩვენებაზე. აი როდესაც თქვენ უკვე აფირმაციის ძალით აგისრულდათ რაიმე საკითხი, თემა, რაიმე სურვილი, მაგრამ თქვენ აი ამის უკუჩვენება რა არის გაინტერესებთ. აი მაინტერესებს თქვენ გაინტერესებთ თუ არა ამ თემაზე საუბარი, თუ გსურთ ვისაუბრებ, თუ არა და არ ვისაუბრებ. თუმცა აუცილებელია რომ იცოდეთ მეგობრებო, ეს აფირმაციები ძალიან მოდაში შემოვიდა და აფირმაციებს ძალიან ბევრი მიმართავს და ეს არც თუ ისე ხელწამოსაკრავი თემა არის, იმიტომ რომ ამ პერიოდში, ანუ ბოლო დროს დაახლოებით ერთი წლის მანძილზე, ეს აფირმაციები ძალიან გახშირდა და ეს მინდა გითხრათ, რომ ძალიან აჩქარებს სამყაროს მეორედ მოსვლის შედეგს. და გითხრათ რატომ? აქ ორ მაგალითს მოვიყვან, ერთი მაგალითი იქნება წმინდა წერილებიდან და მეორე მაგალითი იქნება დაკვირვების შედეგად რატომ ხდება ეს. დაკვირვების შედეგად მოდი ვისაუბრებ იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც სამყაროს აი უზომო დოზით თავის სურვილებს უგზავნის,
და ეს სურვილები შეიძლება მას სულაც არ სურს, აი ასრულების შემდეგ ის ნანობს ძალიან ბევრჯერ, რომ ნეტავ რა თმინდოდა ამას, რომ ამაზე რო ვაკეთებდი აფირმაციას ამ სურვილზე და შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ მას უსრულდება ეს სურვილი, ის არის უკმაყოფილო. Და მეორე საკითხი არის ის, რომ როდესაც შენ ამ პროცესში, აფირმაციის შედეგის პროცესში, აფირმაციის პროცესში, სანამ სურვილი აგისრულდება, ძალას ხარჯავ, აი მაგალითად იმას, რომ დღის განმავლობაში სამჯერ ერთი და იგივე სურვილს უგზავნი სამყაროს და ეს გრძელდება ერთი თვის მანძილზე, ერთი წლის მანძილზე, სამყარო იღლება, ძალიან სწრაფდება პროცესი, ძალიან ჩქარდება დრო. და მეორეც ის, რომ მეგობრებო, ჩვენ ამით ვარღვევთ ერთ წეს. ეს არის ის წესი, როდესაც ღმერთმა თქვა და გითხრა და დაგვავალა, რომ ნება არის შენი. Მაგრამ თუ ნებაა შენი, მაშინ ნება იბოძე და ის რაც მოგეცემა, მე იმაზე უარს ნუ იტყვი და ნუ იქნები უკმაყოფილო, ხო? ეხლა ნახეთ რა ხდება. როდესაც ენოქი აღწერს თავის წიგში, რომ დაცემულმა ანგელოზებმა ადამიანებს შეასწავლეს სწორედ ეს მაგიაც, სხვადასხვა პუნქტებს შორის მაგიაც შეასწავლეს, ადამიანებმა დაიწყეს სწორედ აფირმაციები და სწორედ აფირმაციების ძალით აკეთებდნენ ისინი ბევრ რამეს. სხვა პუნქტებს შორის ადამიანებმა ისიც გადაწყვიტეს, რომ თავის ნებაზე ემოქმედათ ეს სამყარო, ემოძრავებინათ ეს სამყარო. და სწორედ აი ამის ნიადაგზე ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვეს და იმდენი შეცდომა დაუშვეს, რომ მათი მოთქმა უკვე ღმერთს აღწევდა, ანუ მათი ვაივაგლახი თუ რანიში რას უწოდებთ, მათი გლოვა უკვე ღმერთს აღწევდა, ანუ ღმერთთანდე მიაღწია მათმა გლოვამ. და მოხდა ესეთი რამ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დაცემულ ანგელოზებს არ ეგონათ, რომ მათი შეცდომა, რაც დაუშვეს დედამიწაზე, ღმერთამდე მიაღწევდა, მაინც მიაღწია. და მე გეტყვით რატო? სწორედ იმიტომ, რომ ძალიან ბევრი ის, რაც ადამიანებს ასწავლეს დაცემულმა ანგელოზებმა, აი თუნდაც ეხლა რომ ბევრი მაგი დადგა და ასწავლის ადამიანებს, თუმცა არ იცნობს ადამიანებს და მაინც ასწავლის, სწორედ აი ამ მაგიას, ძალიან ბევრი ადამიანი ამ მაგიას იყენებს არასწორად. და მეორე ერთი, დაუკითხავად. დაუკითხავად იმას ნიშნავს, რომ ღმერთისგან მას არ აქვს დაშვება და ის მაინც იყენებს მაგიას. თუმცა მინდა გითხრათ, რომ როდესაც მაგიას იყენებენ, სულ ერთია ვინ არის ეს და რა მაგიას აკეთებს ადამიანებს, შველის თუ არ შველის, ეს ყოველთვის ემსახურება ბოროტ ძალებს. და როდესაც ბოროტ ძალებში ჩვენ გავცნობიერდებით, როდესაც ბოროტ ძალებს გამოვიყენებთ ჩვენ ძალიან ხშირად, აი აქ უკვე ირთვება ის მომენტი, როდესაც ღმერთი ამბობს, თქვენ დაისჯებით, როცა ის ეუბნება უკვე კაცობრიობას, თქვენ დაისჯებით, გამოაგზავნის თავის ანგელოზებს იმისათვის, რომ აცნობონ დედამიწაზე, რომ აქ მოხდება წარღვნა და გადარჩება მხოლოდ ერთი ადამიანი, რომელიც ცხოვრობს ღვთისნიერად, და ეს არის ნოე თავისი შვილებით, ანუ ერთი ადამიანი, რა თქმა უნდა, თავისი შვილებით და თავისი ოჯახით. აქ ირკვევა, რომ ადამიანმა, რომელმაც არ გამოიყენა და არ მიმართა და ღვთისნიერად ცხოვრობდა და არ მიმართა მაგიურ ძალებს, ის ადამიანი გადარჩება დედამიწაზე იმ დროს, როცა ადამიანის კაცობრიობას მოევლინა წარღვნა. მე ჩემი დაკვირვებით ვფიქრობ, რომ სწორედ მაგ მომენტში ვართ დღეს, როცა მასიურად უკვე მაგიური ძალები იწყებენ მოქმედებას, მასიურად შეისწავლება მაგია აკრძალულ თუ ნებადართულ დონეზე და მასიურად მიმართავენ რატომღაც ადამიანები მაგიას და
იწყებენ უკვე თავის ნებაზე ამ სამყაროს ტრიალს. Anu, თავის ნებაზე ატრიალებენ სამყაროს. Ეს იმას მოასწავლებს მეგობრებო, რომ ავტომატურად აჩქარებენ ისინი მეორეთ მოსვლას. Ეხლა რას ნიშნავს მეორეთ მოსვლა? Მეორეთ მოსვლას ზოგს მიაჩნია ესეთი რაღაც რა, რომ არსებობს ესეთი წარღვნა, დაიქცევა დედამიწა, განადგურდება ყველაფერი, დადნება მიწა და ასე შემდეგ. Რაც ძირითადად წმინდა წყაროებში არის და ხვდება ეს საკითხი, რომ მოხდება ესე, იქნება დიდი შიმშილი და იქნება დიდი კაცკვლა და იქნება აბსოლუტურად ყველაფერი, რაც დღეს ხდება. Უბრალოდ ჩვენ ვიწყებთ ახალ დროში გადასვლას, ანუ ახალი ერის დაწყებას, ანუ ახალი ცნობიერების ჩამოყალიბებას, როდესაც ადამიანები გაცნობიერებენ იმას, რომ ეს ყველაფერი, რაც აქამდე ქონდა მოცემული, კი ბატონო ვისურვე მომეცა, როგორც პატარა ბავშვები ხო ისურვებენ სათამაშო, სათამაშო მიყიდე, მიყიდე და უყიდი და ერთ დღეს ითამაშებენ, ერთი დღე ითამაშებენ, მეორე დღეს აღარ აინტერესებთ ეს სათამაშო. ისე არის სწორედაც ეს აფირმაციების ძალაც, მეგობრებო. აფირმაციები, რომლებშიც ამხელა ენერგია იდება და იხარჯება, ის რაც მოგეცემა შემდეგ, ხო, არ ღირს იმ ენერგიის ხარჯად დახარჯვად, რაც უკვე მოგეცემა. Ანუ რას ნიშნავს ეს, იცით, მეგობრებო? Შენ უკვე იმხელა ენერგიას ხარჯავ წინასწარ იმაში, რაც ისედაც და ასედაც შეიძლება მოგცემოდა, ხო? Რომ მე აღარ გიღირს ამის ქონა, ანუ უფერულდება შენ თვალში ის აღარ არის ისეთი ლამაზი, ისეთი კარგი, აღარ გინდა იმის ქონა, რა ვიცი. ზოგიერთი ადამიანი მანქანასაც კი მანქანის ყიდვის გამო აფირმაციის ძალას რთავს და ესე იგი, არ ვიცი, აი ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია რა. აი ძალიან ბევრი ადამიანი გადასულია მატერიულ მხარეზე. მატერიული მხარე არის ის, რომ სახლისთვის, მიწისთვის, მანქანისთვის, ფულისთვის, ყველაფრისთვის აფირმაციას აკეთებს, ყველაფრისთვის იყენებს სიგილას. ეხლა უკვე ფულებზეც გამოჩნდა, ფულებზე არის სიგილები დახატული, ფულის შემოსავლის წყარო და ესეთი რაღაცეები, სიგილებია რა დაწერილი და ეს ფული დადის ხალხში და ნუ მოკლედ ის ალბათ გამდიდრდება თუ არ გამდიდრდება, ეგ ღმერთმა იცის, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მასიურ დონეზე საქართველოში თუ მსოფლიო მასშტაბით, მე გერმანიაში ესეთი რამე არ მინახავს, მაგრამ შეიძლება ეხლა უკვე არის იქაც შემოსული, გავრცელებულია ეს ჩვენი მაგია, მეგობრებო. ეს არის მოდებული როგორც შავი ჭირი, რო გაიზრდება და აი რო გავარდება, ან კორონა, შევადაროთ კორონას რაღა შავი ჭირი, კორონა რო გავარდება და ის გასაჩერებელი ისინი რო აღარა აქვს, რა ქვია მაგას, საზღვრები რო აღარა აქვს და მოკლედ ყველას მოედება და ზოგი გადარჩება, ზოგი არ გადარჩება. Ნუ ესეთი რაღაცა არის ეს მაგიური ძალების ხიბლი. ხიბში რო არ ჩავარდეს ადამიანი რა, მაგას ვამბობ, თორე ეხლა ნებისმიერ ადამიანს რა ან გონია რომ რას დავაშავებ ეხლა იმით, რომ მე დავწერ სიგილას, ჩემ ნებაზე მოვითხოვ რაღაცას და ჯაი წარმოიდგინეთ, მეგობრებო, რომ ჯანმრთელობის მხრივ, ჯანმრთელობის მხრივაც სიგილის დაწერა, აფირმაციის ძალა არის არასასურველი. იცით რატომ, მეგობრებო? აქ უკვე შენ ერთვები მინუს ძალაში, ანუ შავ მაგებთან და მაგიურ ძალებში, ვიდრე უერთდები ღმერთს. როდესაც შენ სიყვარულში გადაიზრდე, ანუ წარმოიდგინე, გაცვლი უბრალოდ, შენ გაცვლი აი ამ მაგიურ აფირმაციებს, გაცვლი რწმენაში და იტყვი, რომ თუ საჭიროა მომეცემა, თუ არ არის საჭირო არ მომეცემა. ამიტომ იყოს ნება შენი უფალო, უფალი გეუბნება, ითხოვეთ და მოგეცემათ, ხო? და შენ სთხოვ უფალს, რომ მე მსურს ეს და იყოს ნება შენი, თუ შენი ნება მომეცეს და всё აქ დამთავრდა შენი აფირმაციები და ისინი რა საჭიროა აქ ყველაფერი, ანუ წარმოიდგინეთ რამხელა ენერგია იხარჯება უბრალოდ იმაში, რომ შენ სთავს, ესე იგი როგორც
a programebi imistuis, rom ragatsa sheizino, kho? Shens tavs, sheniwe tavs a programebi imistuis, rom ragatsa sheizino, magalitad sheizino sheqvarebuli, sheizino shvili, sheizino vigatsa, ragatsa. Nu moklet, ai tsalien damafikrebeli tema aris es ra adami araert mags uitsnob. Da magiur samqaroshi gatuitsnobirul khalks da mida mat kitkhora mati azrit rodesats isini mimartavena iam kherkhebs tunats afirmatsiis zalas tunats sigilis dazeras tunats svada sva tunats ai jadoebis mokhsnas jadoebis gaketebas zalyan beuria tiktokze damtsqebi ჯადოქრები გამოჩნდნენ, რომლებიც გოგოებს ასწავლიან, როგორ მოვიზიდოთ შეყვარებული, როგორ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ სხვა ახალზე აღარ იფიქროს მამაკაცმა. Და ესეთ რაღაცებს ხალხი სერიოზულად უყურებს, ანუ ძალიან ბევრი ნახვა აქვს, მოწონება და რა ვიცი. ხო და მე რას ვამბობ, იცი მეგობრებო, ჩვენ თუ ამ ხერხს, ანუ ამ მინუს ძალაში გადავერთვებით, თავისთავად დავაჩქარებთ უკვე მეორეთ მოსვლას. Და მეორეთ მოსვლა არ არის როდისღაც დაგეგმილი, არამედ მეორეთ მოსვლა განპირობდება იმითი, ანუ განპირობებულია იმით, როგორ მოვიქცევით ჩვენ. Ამიტომ არავინ არ იცის ქვეყანასა ზედა, გარდა მამისა, როდის იქნება მეორეთ მოსვლა. Უბრალოდ შეგიძლია ნიშნებით შეიცნო ღმერთი გეუბნება, უფრო სწორედ იესო ქრისტე გეუბნება და ამიტომ თუ ნიშნებით გინდა შეიცნო, მაშინ უნდა იცნობდე რას ნიშნავს ნიშნები, რა არის, რა კონკრეტული ნიშნებია იმისათვის, რომ მეორეთ მოსვლა შევიცნო. Და ერთ-ერთი კონკრეტული ნიშანი არის სწორედ ის, რომ კაცობრიობა წარწყდება, ყველა ყველას მოატყუებს და თავის ნებაზე ივლის. ხო და მე ვფიქრობ, რომ უნდა დავფიქრდეთ ჩვენ საქართველოში ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ბატონი გოლუკაშვილი აი ამ საკითხებს ასწავლის, ამაში ხალხს თანხებს იხდის და მეც დავდიოდი მათთან, მეც შევისწავლე ეს ყველაფერი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ შევისწავლე და მადლობელი ვარ იმის, რომ შევისწავლე, ოღონდ არ გამომიყენებია ნამდვილად, იმიტომ რომ მადლობა უფალს, რომ მე მადლობა შემოქმედს, რომ მე შემოქმედთან ახლოს ვარ და არ მინდა გადავეშვა იმ მინუს ძალებში, იმ ძალებში, რომლებიც არის შავი მაგიის, თუ თეთრი მაგიის სამყარო, და მინდა ვიყო ქრისტესთან ახლოს. ამიტომ მე ამის ცოდნამ, რომ ქრისტეს კარგად ცოდნამ, ნამდვილად გადამარჩინა იმ ხრივ, რომ არ დავხამდი და არ მივმართე იმ წესებს, რომლებიც შევისწავლე აი სწორედ იმ სკოლაში, სადაც დავდიოდი. ხო და მეგობრებო, ერთადერთი კარგი ის არის, რომ გაცვიცნობიერებული უნდა იყო ყველა სფეროში, ამას ქრისტე პირდაპირ გეუბნება. ასევე მაგიურ სფეროში უნდა იყო გაცვიცნობიერებული. რა თქმა უნდა, ცდუნება დიდია, როდესაც იცი როგორ გააკეთო, უცბად მოგივიდეს ყველაფერი, უცბად გახდე მაგარი, უცბად გახდე წარმატებული, უცბად, მაგრამ როდესაც ცდუნება დიდია და ამ ცდუნებას გაუძლებს, სწორედ ეგ არის მეგობრებო გამოცდა. და სწორედ მაგ გამოცდას აბარებს ძალიან ცოტა. და ჩვენ ყველამ უნდა ჩავაბაროთ ეს გამოცდა, რომ წარდგეთ და შეგვეძლოს წარდგენა ქრისტეს წინაშე. იმიტომ რომ თუ გამოცდა არ ქონდა გავლილი, შენ ქრისტეს წინაშე იცი, ნუ წარსდგები, მაგრამ შენ კვლავ და კვლავ მოგიწევს ამ დედამიწაზე დაბრუნება და იმ გამოცდების ჩაბარება, რომლებიც უნდა ჩააბარო სასუფეველში შესვლის წინ. და მინდა გითხრათ, რომ ეს გამოცდილი სულები, რომლებაც გაიარეს უკვე 1000 წლეულები და 10000 წლეულები, ამ გამოცდილმა სულებმა ყველანი ერთ სიხშირეზე რო დგანან ძირითადად, ისინი ყველა აბარებს ამ გამოცდებს, რა თქმა უნდა, ბოლო ჟამი ის პერიოდია, როცა უკვე სრულდება ყველა დრო და შენ გადადიხარ უსასრულობაში. და როდესაც უსასრულობაში გადადიხარ, მაშინ შენ გინდა არ გინდა, გამოცდილი სული ხარ თუ გამოუცდილი, მოგიწევს
am qualapris gavla. Amitom tu daagvirdit tken zalian bevri adamiani svadasva profesiebs მფლობელი ხდება, სხვადასხვა ეუფლება უფრო სწორედ, სხვადასხვა პროფესიებს ეუფლება იმის გამო, რომ მას სურს ეს გაიაროს. მის სულს ჯერ კიდევ დარჩენილი აქვს აი რამდენიმე ვთქვათ წელი და მას სურს რომ ეს გამოცდები ყველა ჩააბაროს, რომ იყოს ქრისტეს წინაშე გამოცდილ სულად აღიარებული და რა თქმა უნდა, როდესაც გამოცდილი სული ხარ, შენ რა თქმა უნდა იმ გამოცდებსაც კარგად იცნობ, რომელი გამოცდები გაქვს გასავლელი და რომელი გაქვს ჩასაბარებელი და რომელიც არ არის გამოცდილი სული, მეგობრებო. Ისინი აუცილებლად მიმართავენ და ისინი ყოველთვის მიმართავენ იმ სულებს, რომლისგანაც სწავლობენ ისინი. Და თუ კი სწავლობენ, მაშინ მინდა გითხრათ რა, ძალიან ბევრი გამოცდილი სული აცდა გზას. Მე მინდა ერთი პიროვნებაც დავასახელო, ეს არის ასევე მარიამ ციმინტია, რომელიც აცდა გზას. Და მან აირჩია, გამიზნულად აირჩია ის მიმართულება, რომელიც მან აირჩია ნება მისია, კეთილი იყოს მისი არჩევანი, ანუ ამაში ჩვენ ყველა და ნებას, ღმერთი ჩვენ ნებას გვაძლევს, ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება სხვა განვიკითხოთ. Და მე იმისთვის არ ვამბობ, რომ მარიამ ციმინტია განვიკითხო, არამედ უბრალოდ მე ვხედავ, რომ მარიამ ციმინტია აცდა ქრისტეს გზას და მან აირჩია გამიზნულად ის დაბალ ვიბრაციული სფერო, რომელშიც წარმატებულია და მე ვიყავი მასთან მისული და ვეცადე რომ და გავსაუბრებოდი, მაგრამ ისე მოხდა მე რომ ვეღარ გავესაუბრეთ. თუმცა მე სიამოვნებით გავესაუბრებოდი მას კვლავ და ის რისთვისაც მიმიყვანა მასთან რაღაც განგება, ის აუცილებლად შედგება, ოდესღაც დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ რატომღაც კი მართალია აცდა ადამიანი გზას, მაგრამ მას ნებისმიერ წუთ შეუძლია შემოტრიალდეს კვლავ ქრისტეს გზას, შეუტრიალდეს და შეუდგეს. რაც შეეხება, მეგობრებო, იმას, რომ გამოუცდელი სულები ვინ არიან, გამოუცდელი სულები რამდენიმე ათასი წლის წინ გამოყარეს, ანუ ეს გამოყრა რას ნიშნავს, იცით? გამოყრა ნიშნავს იმას, რომ ანუ როგორც გამოცდილი სულები არსებობდნენ და ოდესღაც შედგნენ, გამოყარეს ეს გამოცდილი სულები მილიარდობით წლის წინ, ეს გამოცდილი სულები დღეს ვინც არიან, ხო, ესენი არიან ძალიან ბევრი, ვინც ეკრანებზე ჩანან. Და გამოუცდელი სულებიც ასევე ეკრანებზე ჩანან, მეგობრებო. გამოუცდელი სულები, რომლებიც მოტყუდნენ ძალიან ადვილად, ბოროტი ძალების მიერ იქნნენ ისინი დამონებულნი და მათ თავისი საკუთარი ხელით გაყიდეს თავისი სული, მიუხედავად იმისა, რომ მათ უმრავლესობა მათგან ბევრმა არ იცოდა, რომ ეს ასე გაყიდეს და მოტყუებული იქნნენ, მაგრამ ამიტომ გვასწავლეს ქრისტე, რომ იყავით გონიერი. გონიერი უნდა იყოთ, რომ არ მოტყუდეთ ყველაფერი, რასაც ხელსაწერს უნდა წაიკითხოთ. საქართველოში ძალიან ადვილია ადამიანის მოტყუება. ხელსაწერინებენ ისეთ რაღაცეებზე, რაც წაკითხული არ აქვს და მინდობის ფაქტორით აწერენ ზოგიერთი ხელს. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ კარგად წაიკითხეთ, რასაწერთ ხელს. ქვე პუნქტებიც წაიკითხეთ, იმიტომ რომ იქ არის წვრილად დაწერილი, რაც არის, ის არის მნიშვნელოვანი. Რომ არ მოტყუდეთ, მეგობრებო. Და ეს გამოცდილი სულები, რომლებიც უკვე ჩანან და საუბრობენ ამ თემებზე, რომლებიც ცდილობენ, რომ გამოუცდელ სულებს რაღაცნაირად აჩვენონ და დაარიგონ ისინი და ასწავლონ მათ, გამოუცდელი სულები მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც თავის შეცდომებზე სწავლობენ, ანუ თავის შეცდომებზე უნდათ რომ ისწავლონ და ამიტომ ხდება, მეგობრებო, ასეთი ძალიან ბევრი აი გამოუცდელი სული მას სურს გამოსცადოს, რას ნიშნავს კვლელობა, ხო? ძალიან ბევრი გამოუცდელი სული ცდილობს, რომ გამოსცადოს, რას ნიშნავს პარვა, კვლა,
თვითმკვლელობა, თუნდაც სადიზმი, თუნდაც ომი, აი ეს ყველაფერი. Ომში ძირითადად ვინც მიდის, ეს არის გამოუცდელი სულების დიდი მასა, მეგობრებო. Აი სოლდატებზე რო არის საუბარ, ჯარისკაცებზე, ხო? ჯარისკაცების დიდი მასა არის გამოუცდელი სული. ამიტომ მათ სურთ გამოსცადონ ეს რაღაც. Ანუ ომში ეხა რომელი ქრისტიანი ადამიანი ადგება და გახდება ჯარისკაცი, ხო? როცა პირდაპირ გეუბნება ქრისტიან, არაკლა, არაკაც კლა. Არავითარ შემთხვევაში არ მართლდება, მეგობრებო, კლა. Arț mtris mokla da arț moqvas is imitom rom ara kats tkla nishnavs ara kats tkla kho da rodesats geubneba kriste vidre shen svas mokla manamde juars etsvi kho amitom jariskatsebi jariskatsoba ar aris gmiroba artserti jariskatsi megobrebo artserti jariskatsi არ მოხდება სასუფეველში. Რა თქმა უნდა, ხო თქვენ გინდათ თქვათ, რომ გმირი ჯარისკაცები სამშობლოს შეეწირნენ და ასე შემდეგ, არავითარ შემთხვევაში, მეგობრებო, არც ერთი ჯარისკაცი, არც სამშობლოს შეწირვის გამო და არც კაცის შეწირვის გამო არ მოხდება სასუფეველში, იცოდეთ რა. Იმიტომ რომ ერთადერთი იმის გამო მოხდება სასუფეველში, თუ მან თავი შესწირა ქრისტეს გამო. Შენ თუ სხვას კლავ იმის გამო რომ მიწა გქონდეს შენ, ეგ არის ყველაზე დიდი მკრეხელობა, ეგ არის ყველაზე დიდი ღვთისგმობა. Შენ თუ იმის გამო რომ მიწას, მიწის გადარჩენის მიზნით კლას კლავ. ეხა იტყვით ალბათ, რომ ალბათ ყველა მეფე, მაშინ ყველა მეფე სწოდავდა. Მინდა გითხრათ, რომ ყველა მეფე, ვინც სხვას დაესხა, თავს სწოდავდა. კი. Da, მინდა ისიც დავამატო, რომ ყველა მეფე, ვინც ვითომ თავს იცავდა, ისიც ცოდავდა. Და ვინც ხალხს აომებდა იმის გამო, რომ მიწაწყალი დაეცვა, ისიც ცოდავდა, მეგობრო. Ყველა ადამიანი, ვინც კაცი კლა, ის ცოდავდა. Და იმიტომ ვართ ჩვენ სიბნელეში და იმიტომ ვართ ჩვენ ჯოჯოხეთში. Da, იმიტომ თქვა ქრისტემ რომ მე სანამ აქვარო მაშინ არის ნათელიო და რომ წავა დაიწყება უკუნდა ბნელი ღამე. Და თქვენ არ გეგონოთ რომ ან დავით აღმაშენებლის დროს, ან გიორგი ბრწყინვალის დროს, ან ვახტან გორგასლის დროს ვინც მიწაწყალი დაიცვა, ისინი მართლები იყვნენ ქრისტეს წინაშე. Არა ვინ არ იყო მართალი. Არც ერთი ქრისტიანი, რომელმაც კაცი კლა, არ იყო მართალი. Არც ერთი. Და ეს გამშღავდება ბოლო ჟამს. გამოუცდელი სულები, რომლებიც გამოყარეს რამდენიმე ათასი წლის წინ, ისინი ძირითადად იწყებენ ომებს. ისინი ძირითადად, ანუ ომებს კი ვიცი, ვინც ანუ გამოცდილი სულები იწყებენ, რომლებსაც სურთ ამათი შეცდენა, ამ გამოუცდელი სულების შეცდენა. Მაგრამ ეს გამოუცდელი სულები მათ უწყობენ ხელს, რომ იმ გამოცდილმა სულ ბოროტმა გამოცდილმა სულებმა აწარმოონ დედამიწაზე ჯოჯოხეთი. Და რადგანაც გამოუცდელი სულები არიან, მათ იმ გამოცდილ სულებზე მეტად ეპატიებათ, ვიდრე გამოცდილი სულებით განან უყურებენ და არაფერს არ აკეთებენ ამის საწინააღმდეგოდ. ასე რომ, არც ერთ გამოცდილ სულს არ ეპატიება მდუმარება, რომელიც ამ საკითხებს დგას და უყურებს გულ გრილად. Mi-a rugat მდუმარება ის რომ ბერი ნიკოლოზი როცა მდუმარებს, მან ღმერთმა იცის რამდენს ლოცულობს, ხო? მდუმარება არ ნიშნავს იმას, რომ შენ არ იბრძვი. Ანუ მდუმარებითაც შეგიძლია იბრძოლო ამ უსამართლობას. Ამიტომ მდუმარება იმას ვამბობ, მდუმარებაში ის ითვლება, რომ არც არაფერს ამბობ, არც ლოცულობ და საერთოდ
უგულებელ ყოფ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ გეზარება. თავი რომ არ დაეცვათ, დღეს აღარც ქართველი იარსებებდა და აღარც საქართველო. არ ვიცით, ეგ არ ვიცით. თავი რომ არ დაეცვათ, შეიძლება საქართველო უფრო დიდი ყოფილიყო. Ისინი რომ წმენაში გაძლიერებულიყვნენ, საქართველო უფრო დიდი იქნებოდა ვიდრე ეხლა. Იმიტომ რომ თავდაცვა არსებობს კაცკვლით და თავდაცვა არსებობს რწმენით. Თუ კი შენ გსურს რწმენით თავდაცვა, ამ შემთხვევაში შენ უერთდები ქრისტეს და ქრისტეზე ძლიერი არც ერთი სული ამ დედამიწაზე, არც ამ დედამიწის გარეთ არ დაიარება, მეგობრებო, არც ერთი სული. Და თუ კი შენ ამის არ გწამს, მაშინ შენ იღებ ხანჯალს, ხმალს და კლავ კაცს, იმიტომ რომ არ გწამს. Იმიტომ რომ რწმენაში მოუსუსტებ. ესია. Ამიტომ არ ვიცით საქართველო რამხელა იქნებოდა, რომ არა კაც კლა ყოფილიყო საქართველოს ტერიტორიაზე. Გამარჯობა ილია, როგორ ხარ, შემომიერთდი. Შენ საინტერესო კითხვებს ვსვამ ხოლმე, აბა ერთი დამისვი რამე კითხვა, რომ მალაპარაკო. აი, წითელი პომადა რო გიყვარს, წავიში. გახსოვს? ერთხელ რომ მითხარი წითელი პომადა გიხდებაო ხო და წავიში. აი, ახლა თითზეც კი მესმევა. ხო და მეგობრებო, რწმენაში გავძლიერდეთ, ჯობია. ამიტომ არის დაწერილი რა, რომ ბოლოს ჯამს, როდესაც მოვა ღმერთიო, ერთ კაცსაც თუ ნახავსო, ხო? გაუხარდებაო რა. ერთ კაცს, წარმოიდგინე, ერთ კაცზე ალაპარაკი და არა 3 მილიონზე, ვითომ რო გონიათ საპატრიარქოში თავი წმინდანები და ისინი ქრისტიანები. ჩვენი რწმენა ძალიან დასახვეწია ჩვენ გვწამს ჩვენი სხეულის გარეთ, მეგობრებო. Რატო ვამბობ იცით ამას? ჩვენი სხეულის გარეთ რწმენა ნიშნავს იმას, რომ გულზე ვიკიდებთ ჯვარს, ვანთებთ სანთელს, მივდივართ ეკლესიაში და ვიღებთ სისხლსა და ხორცს უფლისას. როცა, მეგობრებო, ეს ყველაფერი უნდა იყოს ჩვენს შიგნით. ჩვენს შიგნით უნდა ხდებოდეს ჯვრის დაკიდებაც. ჩვენს შიგნით უნდა ხდებოდეს სანთლისანთებაც. ჩვენში უნდა ხდებოდეს ეკლესიაში წასვლაც. ჩვენში უნდა ხდებოდეს ქრისტესთან ზიარებაც. ისე რომ გარე სამყარო აბსოლუტურად არავითარ კავშირში არ იყოს ამასთან. ანუ არავითარ კავშირში იმას ვამბობ, რომ მატერიალურში ჩვენ გარეთ არ დავეძებდეთ ქრისტეს და შიგნით ვანთებდეთ სანთელსაც. სანთლისანთება რას ნიშნავს იცით, მეგობრებო? გული როცა გაქანთებული, ქრისტეს ძებნაში როგორ გულიანთებული. ზიარება რას ნიშნავს იცით, მეგობრებო? როცა ეს სანთელი დაიწვება და სანამ ეს სანთელი დაიწვება, მანამდე ზიარებას მიიღებს შენ უფლისგან, ზეციდან მიიღებს ზიარებას და არა ის ხორციელში, ვაფშე არანაირი, აბსოლუტურად არანაირი კავშირში არ არის ეს ხორციელი ქრისტესთან. აბსოლუტურად არანაირი, ქრისტე მაგას არ ასწავლიდა ხორციელებაში, რა უნდა გვექნა მაგას არ ასწავლიდა, სულიერებაში რა უნდა გვექნა ის იმას ასწავლიდა ქრისტე. ჯვარი აიღეო და ატარეო, ეს იმას ნიშნავს, რომ შენი ჯვარი, შენი განსაცდელები არის შენი ჯვარი. ეს უნდა აიღო და ზიდო, რაც არ უნდა მძიმე იყოს. ეს არის, მეგობრებო, ქრისტიანობა. ის არ არის ქრისტიანობა, რომ წახვიდე, იქნახო, იქაკოცო იმას, იმ ქვას დაადო ხელი, ფეხი დაადო. არ არის ეგ, ხალხო. ქრისტე უნდა ეძებო გულში. იცი რა არის ქრისტიანობა? ადამიანს რო დაინახავ და მასში ეძებდე ქრისტეს.
შენს მეზობელს რომ გახედავ და მასში ეძებ და ქრისტეს. Ეს არის ქრისტიანობა, ეს არის ანთებული გული და ეს არის ზიარებაც მეგობრებო. Რატომ ვერ ვიგებთ ხოლმე ამას, იცით? Იმიტომ რომ მოგვატყუეს. Იმიტომ რომ როგორც დედამიწაზე, ასევე საქართველოსშიც შემოიპარა ბოროტი სული, რომელსაც ქვია ბაფომედი და რომელიც ადამიანებს აცდუნებს იმაში, რომ ვითომ ქრისტეს გაწამებინებს და ამასობაში ქრისტეს გაშორებს იმით, რომ ჩამოგკიდა ჯვარი, გაგაგზავნა იქ, გაშენებინა ეკლესიები, გაკვლევინა ხალხი იმის გამო, რომ ვითომ რაღაცას იცავდი. Და ამასობაში გავიდა დროც და მოვიდა ბოლო ჟამი. მხოლოდ ძლიერები გადარჩებიან და იხილავენ ქრისტეს, იცოდეთ, იცოდეთ. Და კიდე მკითხეს, თუ კი მაშინ მხოლოდ ძლიერები გადარჩებიან, მაშინ საწავლენ ის სულები, რომლებიც მანამდე გარდაიცვლებიანო. Მე მაქვს ერთი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით და ვიტყვი ამ მოსაზრებას, გაგანდობთ. Როგორც მზეანათებს, ისე ვარსკვლავები ვერანათებენ. Როცა ვარსკვლავი ჩაქრება, ის ენერგია, რაც ვარსკვლავიდან გამოედინება, სადღაც უნდა წავიდეს. Ამიტომ უერთდება ენერგიებს, რომლებიც ჩვენთვის უცნობია. Მე ვფიქრობ, ის სულები, რომლებიც გარდაიცვლებიან და რომლებსაც გაიყვანენ მეორედ მოსვლამდე და გაცხრილვა მოხდება იმისთვის, რომ ქრისტეს შეხვდნენ გამოცდილი სულები, ხო? აი ამ სულების ძალა, რომლებიც გავლენ ხორციდან, უერთდებიან იმ სულებს, რომლებიც არიან ძლიერი და რომლებიც იბრძვიან იმისთვის, რომ იხილონ ქრისტე. Და როდესაც ისინი გადიან, ის სულები უფრო და უფრო ძლიერდება, იმიტომ რომ რა სიხშირეზეც არიან, იმ სიხშირის ძალები ემატებათ მათ. ხო? აი მაგალითად, ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ ყოველთვის მაღალ სიხშირეებზე, აუცილებელი არის დღეში ერთჯერ მაინც ვეზიაროთ ქრისტეს. ანუ დღეში ერთჯერ ქრისტეს ზიარება რას ნიშნავს? ეხა ეკლესიაში გაიქცე და ის პურდე ღვინო მიიღო? Არა. როგორც თქვი, მეგობრებო, დღეში ერთხელ მაინც დაინახო ქრისტე და მადლიერი იყო. ანუ ქრისტეს დანახვა არ არის აუცილებელი, რომ დაინახო ეს ფიზიკურში. ქრისტეს ნახვა არის გულში. გულში შეიცნო და მადლი მიიღო მისგან. სიყვარული გქონდეს, ანუ ხო? სიყვარულის ქონა რას ნიშნავს ახლა? შეიძლება რისხანებდე კიდევაც, შეიძლება რაღაცა იყვირო, განისხდე, მაგრამ დღეში ერთხელ მაინც უნდა მიიღო ის გრძნობა, რასაც ნიშნავს მადლი, მადლიერება. და ისე კი არა მარტო ბაგეებით და სიტყვებით, გულში რომ იგრძნო ის მადლიერება, მაგას უნდა ვეძებდეთ. აი მაგას როგორ მივახციოთ, მაგაში უნდა მეცადინეობდეთ. Და არა იმაში, რომ ეხა მე წავედი ეკლესიაში. Რა ვიცი, ზოგი ეკლესიაშიც პოულობს მადლს, არ ნიშნავს იმას, რომ არ წახვიდეთ ეკლესიაში. სადაც გინდა, იქ ეძებეთ ქრისტე. უბრალოდ დღეში ერთხელ მაინც უნდა შეიგრძნოთ ქრისტე. ეზიაროთ ქრისტეს. ყველაზე ადვილი ხერხი არის სახარების კითხვა არის ყველაზე ადვილი, იმიტომ რომ ქრისტეს სიტყვებს უშუალოდ კითხულობ. არ არსებობს რომელიმე ფრაზა, მაინც რო არ შეეხოს შენს გულს. რომელიმე მისი ნათქვამი სიტყვა არ შეეხოს შენს გულს. ამიტომ მე ვფიქრობ რა, ნუ შეგეშინებათ იმის, რომ თქვენ სახარება იკითხოთ, იმიტომ რომ თუ კი თქვენ სახარებას არ წაიკითხავს, მერე რა რომ შეიძლება გადააკეთეს? მერე რა რომ შეიძლება იქ ბევრი რამე ამოაკლეს? დამატებით ვერაფერს ვერ დაამატებდნენ, იმიტომ რომ მაგას სადა აქვთ მაგის ნიჭი. ამოკლებით ბევრი რამე ამოაკლეს, მაგრამ თქვენ რაც დაგვრჩა, ხო, ის უნდა ეცადოთ, რომ მასში დაიჭიროთ ქრისტე, ანუ იგრძნოთ ქრისტე, ხო?
Da, ეს გაგაძლიერებთ, მეგობრებო, როგორც ეს სიყვარულში გაგაძლიერებთ, თქვენ სიხშირეებს აამაღლებს, მეგობრებო. იგი გაიქცევით და დაწერთ სიგილებს, რომ რაღაცა მოგეცეთ. არა, სიგილების დაწერა არაფერ შუაში არ არის. თქვენი გული გააძლიერეთ, იმიტომ რომ გულის გაძლიერებას მეცადინეობა სჭირდება. თქვენს გულს რომ გააძლიერებთ, თქვენ სიხშირეებს რომ მაღლა ასწევთ, თავის თავად მოხდება ის, რომ თქვენნაირი ხალხი გამოგიჩნდებათ და უფრო და უფრო დაუახლოვდებით ქრისტეს და უფრო შეძლებთ და გახდებით იმის კანდიდატი, რომ წარსდგეთ ქრისტეს წინაშე მეორეთმოსვლის დროს. ეხლა ზოგს სიკვდილის ეშინია მაგალითად. სიკვდილის ყველას გვეშინია, ღმერთმა გვაშორა სიკვდილი, ჩვენ გვინდა გარდაცვალება. სიკვდილი ღმერთმა აშოროს ყველას და გარდაცვალება არის სხვა რამე. სიტყვები გეუბნება თვითონ რა. გარდაცვალების დროს შენ იცვლი შენს სახეს და გარდაიცვლები იმ სფეროში, რაც შენთვის წარმოუდგენელია თითქოს, მაგრამ შენ სულს 10.000 ჯერ აქვს გავლილი, დარწმუნებული ვარ სიტყვაზე. გარდაცვალება ნებისმიერ სულს, რომელსაც სურს, რომ ქრისტეს წინაშე წარსდგეს, სულ ცოტა 50 ჯერ მაინც უნდა ქონდეს გავლილი, გარდაცვალება. და სიკვდილი ერთხელ არსებობს, მოკვდები და ვсё, შენი სული ნაწილდება მარტივ ნაწილაკებად, რომლებიც აღარ აეწყობა. ამიტომ სიკვდილი არ გვაწყობს, მეგობრებო, ჩვენ გვაწყობს გარდაცვალება. როდესაც სული გარდაიცვლება და როდესაც მას კვლავ მიეცემა იმის საშუალება, რომ განხორციელდეს. რეინკარნაციაზე არაერთი წერილი საუბრობს, თუმცა ეცადნენ ძალიან ბევრჯერ ამოეკლოთ ესენი, ეს რეინკარნაციის თემები, მაგრამ მაინც გაეპარათ რამდენიმე და ვისაც თვალი აქვს და გული, ყური და სმენა, ის აუცილებლად დაიჭერს იმ მომენტებს, როდესაც იმაში წმინდა წერილებში ამოიკითხავს რეინკარნაციის შესახებ. და რეინკარნაციაზე ასე რომ აშინებენ, რომ არ გჯეროდეთო, ხო? ძალიან ბევრი მღვდელი და მორწმუნე ადამიანი წალებლად შერაცხეს და განდევნეს ეკლესიიდან, თუმცა არამართებულად გეტყვით, რატომ იჭრებიან თვითონვე. ბერი გაბრიელი რეინკარნაციაზე ხშირად საუბრობდა. ჯერ სულელად შერაცხეს და შემდეგ წმინდანად. თუ კი ბერი გაბრიელი რეინკარნაციაზე საუბრობდა და თვითონ ეკლესიამ წმინდანად შერაცხა, ესე იგი რაღაცაში თვითონვე იჭრება, ხო? ანუ აღიარებს ბერი გაბრიელის საუბრებს. თუ კი ბერი გაბრიელის საუბრებს აღიარებს, მაშინ მან უნდა აღიაროს ასევე რეინკარნაციაც. და თუ კი რეინკარნაციას აღიარებს ამ მხრივ, რომ ბერი გაბრიელი არის წმინდანი, მაშინ რატომ უარყოფს რეინკარნაციაზე სწავლებებს, ხო? საკითხავი ეს არის. მაგრამ ძალიან დაკვირვებული თვალი და გონებას უნდა ჰქონდეს ადამიანს. პირველ რიგში უნდა იყოს შიშებისგან განთავისუფლებული, არ უნდა იყოს შეშინებული ის, რომ აი ეხლა მე უნდა მოვინანიო მამაოსთან, მე რომ რეინკარნაციაზე დავუშვი ფიქრი, დედა, მე რომ ეს წავიკითხე, მე რომ გნოსტიკური სახარება წავიკითხე, მე რომ მაგიაზე წიგნი წავიკითხე, უნდა მოვინანიო, მე რომ იოგას მივმართე, უნდა მოვინანიო, როცა პირიქით გეუბნება ქრისტე, რომ ყველაფერს იცნობდე და ყველაფერი უნდა იცოდე. სანამ ჩემამდე მოხვალ, შენ ჩემნაირი უნდა გახდეო, გეუბნება ქრისტე. და შენ თუ ქრისტესნაირი ვერ გახდი და ყოვლადმცოდნე ვერ გახდი,
Mașin kithaus Criste, rahat gina ce mi-e la hua. Ho, cum kithaus anu, rahat gindo da ce mi-e mosua. Tu kishen geshino da ce mi-e erica mhtari kawi. Ho, kithaus. Rugur stresa sa lui ane hlam, hle birom. Ara, gansat se lepsi și ilva, ceavarde, am astut ai kithau. Picio, gansat se lepsi tu ar ceavardi. Aba, hmirti rugur unda ipo. Aba, Criste, de rugur unda mihuit. Soret am gansat celeb și gamoviți ortopit, ce e? Rucurți verțile. Da, ocru. Arviți, era să obțin conia ro, țalit cu atcu pe medchira, țalit mintea picrop de imas rom, tuitonat zver hutebian, magram. Vai sam țuharut ro tuitonat hutebian am de rames. Da, în conia rom, racați sistemis, Oi opașii arian, romitat, ikit vergadian, da, ver ahtebian am sistemas. Ise eșiniat rom, schoana era troi kadagon, șeize bătuitonat, camua panciuron im eglesiita. Rogurt se se imucreba holme sa patriarco ziritare. Sa patriarco. Mă visurăb din rog, ăla im mama osta, im hdels, romelți goneba, ganatle bulia, dar romelți mați sustaticist, ce mi sitro bizalia gargat esmis, țala mui gripos, da, ertat tadgnen, da, mă visurăb din rog, ăla sacartolos tuis, amas visurăb din quentuis visurăb din amas, da, piroelec și ce mtuis rom, ce mi culi, agaricosese, Aporia kebuli, imis kamorom, khedavra, usamartlobas, ar sheutzlia chumat dadges chem zeinas, kho? Da gachumdes da ina chaigdos. Ara ar sheutzlia, imito rom, rodesats usamartlobas khedav, unda aghiar, unda amkhilo gveugneba chven upali da tu ar vamkhelt chvenve davischebit, megobrebo. Da visurob da gisurobt, rom ძალიან მალე ერთად დამდგარი იყვნენ ყველა ის ღვთის მსახური, რომლებიც დღეს საპატრიარქოში არიან. Და იმასთან დაკავშირებითაც მინდა გითხრათ, რომ საპატრიარქოში ყველა გონს მოსული მღვდელი, რომელიც მაინც საპატრიარქოში რჩება, ის ყველა მოღალატია. Არც ერთს არ გეგონოთ ღვთის მსახურნო, რომლებიც ხედავთ საპატრიარქოში უსამართლობას და მაინც მათ მოღვაწეობთ. Არც ერთს არ გეგონოთ, რომ ღმერთი თქვენ მიგიღებთ რა. Აი გეუბნებით მე თქვენ და მე ვერ ითქვით, რომ ჩვენ ეს არ გაგვიგიაო. ღვთის წინაშე როცა წარსდგებით, ვერ ითქვით და ვერ გაიმართლებთ თავს, რომ ჩვენ ეს არ გაგვიგიაო. ღმერთი მოგკითხავთ და გეტყვით და გკითხავთ. Tu kishen khedavdi usamartlobas, ratom imsakhurebodi or batons ertats. Ratom ijeki suphraze or batontan ertat. Kitkhavs da sheras gatsen pasukhs. Imitom rom ar vitsodio, vairo itsodi. Imitom rom meshinodao, mshishrebs arusheben sasupheveshi. Imitom rom ese megonas tsorio, mashin getqvis gmerti. Shens darkhar. Dagemshvidobat megobrebo, tu gavagzelo saubari. Saubari. Zogjer tskhvishi laparakob khome, imitom od navigatsiebats tskhvishi mketavs da. Chemgan miiget is darigeba, rats unda mosuliqo tkventan. Ase rom dges dgisatvis sul es iqo. Akhla dagemshvidobebit, momaval shekhvedramde gisuret bednier dges. Kitkhvebi khom ar gaqt rame. Kargi, tsavet ikhla mets, davichineb. Hvalunda chavzero zalyan saintereso life-i. Visats gaintereset chemo miertit hval. Da
დევში დავიბიძე.